Mogă să mă mitam, mi-o bocem să halia, rezerv gida, am video star mogit gint. Nu au avut cu headout ăsta mai șiat sari, stam tama start gine aram gonie. Ce de votez? Ca să cutrebit chem celoze, moglet. Quella micisra mogonebebi maksta ra Tsudi mogonebebi makavshirebs. Moglet am tamashta sheileba itkva sta ramdeni ragatsis gaxseneba shemilia ra. Საერთოდ რაც შეეხება Outlast, ვინც არის ეს მე Outlast-ი პირველის და მეორე ჩანელზე უკვე გადაღებული მაქვს, მაგრამ როცა ვიღებდი ამ თამაშს, ანუ იმდენად დამწყები იუთუბერები ვიყავი და იმდენად ასე თქვა დაბდაუბდად ვიღებდი, რომ მე თვითონ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი, ხო ხდები და უსწავლობდი რა, რაც ერთდროულად ძალიან მაგარი ექსპერიენსი ყო არ მოვიტყუები, მაგრამ თამაში თვითონ ძალიან ცუდი იყო, იმიტომ რომ კარგად არ ვიცოდი, ხო ხდები ეს ვიდეოები როგორ დამეედიტებინა, ხარისხი ცუდი ქონდა, მიკროფონი მაგარი ბანძი მქონდა, მე მგონი მაშინ კამერა ვაფშე საშინელება და რამე რუმე რა. Даже დღეს გაუბიტაც კი კამერას თუ ხედავთ, ანუ ბევრად კარგი ახლა, მაგრამ ანუ ეხლა შუკი ცოტა გადაშული მაქვს, ხოხდები რა, ცოტა მუღამი კონდეს. კი, ჩემს ახეს ცოტა ფანავს, მაგრამ აშკარად ისე არის, რომ ჩანს რა, ხოხდებით. ხო, თუ ბევრი ადამიანის მოთხოვნა იქნება, რომ ავანთო მეორე ნაწილში, შუკი, ანუ ესე რომ მანათებდეს ახეს ეგრევე, რაზე ლაბარაკი ავანთებ შუკს, წეჭი, არა იქ პრობლემა. ხო, რაც შეიძლება აუტლას ისევ დაუბრუნდე თამაშს, მოკლედ ეს თამაში როგორც ვგანო, ძალიან ბევრი მოგონება მაკავშირებს ამ თამაშთან. ერთ-ერთი საერთოდ ჩემი საყვარელი ჰორორ თამაში არის ვაფშე ყველა დროის იმენა, პროსტა არ გეგონოთ ეს თამაში რაიმე Resident Evil-ი ვითხა ხო, ეს თამაში არის იმენაი pure horror-ი წვეჩი რა, იმენაი ჰორორზე არის ყურადღება გამახვილებული, დაჟე იარაღიც კი არ გაქვს თამაში, მაქსიმუმ შეგიძლია გაიქცე და კამერაში გაიხედო, რომელსაც შეგიძლია გამოიყენო, მოკლედ ეს წვანე ვიჟენი. Ну თამაში ნახავთ, კაროჩე, თამაში არის რაღაცეები, რაც მახსოვს, არ მოვიტყუები და სიმართლეს გაუმარჯოს, ენდინგი მახსოვს მაგალითად თამაშის, მაგრამ უმეტესი რაღაცა როგორ უნდა მეხვიდე ენდინგამდე, ეგ არ მახსოვს, ხო ხდები ასე, რომ ძალიან სანახაობრივი და ძალიან მაგარი იქნება ეს თამაში თქვენთვის. რაც ხება ამ თამაშს, რატო გადავწყვიტე ახლიდან დაწყება ამ თამაშის მოკლედ? წლების განმავლობაში ვაფშე ვიღებდი ჰორორ თამაშებს თავიდან, როდესაც დამწყები იუთუბერები ვიყავი და რომელიც ძალიან უყვარდა ხალხს, ამის მერე ყოველთვის ყველანაირად ვეძებდი, რომ მენახა ეს კარგი ჰორორ თამაშები, ხო ხდები, მაგრამ კარგი ჰორორ თამაშები ძალიან შეიძლება გამოდის. აუ უმეტესი არის იაპასიანი ნაგავი, chip garbage-ი ანუ. და ძალიან მიმები არის, კაროჩე, რა ამ survival თამაშებზე, როგორიც არის ჩუკუჩუკუ, რაღაც მატარებელიო თუ რაღაცა ობობა მატარებელი როარი და რაღაც ისურელეები. და ეგეთი trash-ის იმენა არ მაშინია, ხო ხდები და არც ჰორორად მიმაჩნია რა. და ეგ იუთუბერები, ვინცაც მაგის ეშინია, არ მინდა ვინმეს fake-ი უწოდო, მაგრამ ჩემთვის შეუძლებელია ეგეთ რაღაცის ადამიანს ეშინოდეს, განსაკუთრებით მაგ ხელაკაცებს, როგორებიც ეგენი არიან, ხო ხდები. ასე რომ რაღაცა შეიძლება რომ ჰოფეიკიც კი უწოდო მაგებს. და რეალურად ესეთი თამაშები ჩემთვის როგორც არის აუთლასი და იმენა ხარისხენი ჰორორ თამაშები ხო, რომელსაც მაგარი გრაფიკა აქვს, ცნობილი არის და რაღაცა, ანუ ეგეც იმენა მაგარი მუღამი მოაქვს რა. და რახან ეგეთ რაღაცები შეუდათ გამოდის, ბევრი ჰორორ თამაში ჩანელზე არასდროს არ მქონდა გადაღებული. ხო და ვეძებდი რაღაც რაღაცებს და ვერ ვიპოვე კაროჩ და ეგეთ დასკვნამდე მივიდი რომ რახან აუთლასი მქონდა ცუდად გადაღებული ძალიან. მეთქი ამის დედავატერი აუთლასი ხوار წავშალო და ახლიდან გადავიღო კარგად და თან მუღამიც ექნება რა. და მაგით კაჩე მივედი მაგ დასკვნამდე რომ ეს თამაში წამეშალა, ორივე ნაწილი წავშალე თამაშის, ახლიდან გადავიღებ ხა ქალბატონებო და ბატონებო ყველა DLC-სთან ერთად, ასე რომ გეოლდებით მოკლედ ვინც ჩემთან ერთად ხართ სიყვარულის წვეში კომენტარებში, ასე რომ მიცახარი ხალთ ჩანელზე, ასევე ერთი რაღაცა ტრადიცია რაც მოგ ჩანელზე მოკლედ, როდესაც თამაშს ვიწყებ ხოლმე ანუ ახალ ნაწილებად ხო, ახალ თამაშს ვაფშე ჩანელზე პირველ ვიდეოზე ვაწესებ ხოლმე like goals რა, ასე რომ დღევანდელი დღის გოლი იქნება, მოდი მოკლედ თქვათ არა მგონია ეს თამაში ძალიან ბევრი ხალხმა უყუროს, ასე რომ მოდი იყოს კარჩე 600 ლაიკი რა, მოდი გადაჟე 500 უფრო დაბალი გოლი იყოს, 500 ლაიკი კარჩე, თუ გაწყდება ეს 500 ლაიკის გოლი ხალბატონებო და ბატონებო ძალიან გავიხარდება და დავიწყოთ მოკლედ ეს ლეგენდა თამაში სუეჩი ამის ბაბუცა, ასე რომ მადლიერი დაგშებით თუ გავტეხავთ ამ 500 ლაიკის გოლს სუეჩი, წავიდა Outlast-ის პირველი ნაწილი ხალბატონებო და ბატონებო. თამაში ვითამაშებ ნორმალზე, იმიტომ რომ გარტყმაში არა ვარ ეს თამაშების და ჩაჯმული ბავშვები დავბიურ ხოლმე რო არ მოვითხოვო, წავიდა. ეხა რო დაეწერო ღმერთო, თამაში დაფუძნებულია ნამდვილ ფაქტებზე, ხო ჩავიჯვი. უცებ რო დაეწერება ხოლმე ფილმებში რო არის, ხო იცი? თავიდან ვაწერენ ხოლმე. აუ როგორ მიფას, მოიცა, მითხარი რომ ეს არ გაიტიშება მშვენიერი. უფ! წავიდა! ამ თამაში სტორის გაგებაში არა ვარ ხალხო რა მე. გარტყმაში არა ვარ რა ხდება და რატო რა. მოიცა. კამერა შევეცდები რომ ცოტა მოკედა ეკრანი ცოტა მოუწია და მეც კარგად მივიწევ, კარგად უყურო. დავაი წავიდა აბა. აუ ეს სახლი როგორ არ მევასება?
შეხოთაშორის ერთი გადაობა ვიდეო რაც მაქვს აუტლასტის ნანახი როგორ უნდა დახურო აუტლასტი წამებში და გადმოხვალ თუ არა თამაში ეგრევე უნდა გათიშო ფაილები ორი ელემენტი ორი იყო თუ ერთი მე მგონი ორი ერთად აიყო და ესეც კამერა რომელსაც night vision-ი ვით რაღაცაა ეფექტი რომ გაიხედები ხამე ხედავ რა Jurnalisti ai este pe tu ragața că ți dau ujero? Ce mi cai gen marto? Cel mai tot xme bira sa si sia cam tamasta o. Pausa bida risit magrat mesin. Ce cu zvari? Ha ha. Ati ui ba? Ha, mengoni. Pausa bida risit magrat mesin nu da xome xau tu si cu ai. Sa sa xle bida racat sa egeti. Ego cu Resident Evil izbrali ariz mau. Mac tamasis de dar o atire. Rat magan si sia biga mesin axme spizawar. Anharasho! Opa! Ați mai văzut darul sprinti cu am tamasit doar mă uitru. Mă mego naro! Tauist tarboda, rasu cu lazi strapa, drăzki și ileba. Harasho, a kedan, ceketelia? Mersi rogur meu aseba, rama gari gare muac, ce mica ai? Anu environment-i dar ame rume, da ger marta ura? Ah, toma, țare, da, opa, da, uai! Măi, te-s militari mancane, bia, ho! Ai greu, dacă ți-a stat o haruță buca, cam o hedo cu multe smeșini, ia homet, mao. Ai e sitcoa, mecione, ara s-o rad maxus, tu s-a ghijet nici naus. Tu ragat se gheț. Harașo? Ari da gătili arat cum unda? Ora mei s-a detrat chiar o tamas tamasă medium graficaze. Ara, haize, ultrazi ar mi-genia. Dar a cai grafica, cara? N-ar da rumel listul istamasii ani datau. Vai me musica, musica, musica. Pagi din ar camu mi-o suicat sa-mi helic, mers pe țeaua. Ram de niu curep, tamas game, ceargi mulie, haba da țeret. Tu ca actorul meu vinu așa că și de ce mi gai? Tu invez ca actorul meu visagul. Biana tips. Rovi povo. Picio arminda, ai elemente bi arminda ro gamomches. Tro tu e gamokcha. Mere magrad gerkhewa. Nakhivarze meti tamashis susib energi gichart gaataro. Rat zan arminda. Ძალიან არ მინდა ეგ. Აი, ის ის მაშინია ძმაო. ჩემი ღამის кошმარი.
საერთოდ ბავშვობიდან ხო ანუ ბევრი როგორ მიიღებს ბევრი როგორ მაგას რა მაგრამ რელიგიის მიმართ მე უფრო შიში მქონდა ვიდრე ხო ხტებ ეს შუებისის რა ასე რომ ჩემზე ძალიან ისე მოქმედებდა აი ყველაფერი ვაიმე ძალიან ისე მოქმედებს აი ესეთი რაღაცეები და ჯერ ერთ-ერთი ყველაზე აი ჰორორ ფილმი რომელიც მოქმედებს ჩემზე არის ნან ფილმი თუ გაქვთ ნანახი ანუ ნუნ რო ქვია ხარა შეო სიმშვიდე რა ვაი წავიდა Păi mi-i chitru ca ihe dostan... Ar, vedi ihe... Elementi, ia! Mai da elementi! Au, rog, cădă nu gau stream-o și ele, va! Mă găsam, mă, vidcovi squad? Da. Are pe stau cura, bro, dar uimă să rostă duica uida. Mamă, te pedici, ghiesc unul tău, uite. Și-am iau pe suho. A, bicho, cățiar, ha, risigă și rana, ce-ați mulis nu tău, sau... Gideu ca iar riheba. Harașo? Ro, ha, ura, mi-a ceac una, și ni te dava tine, imena, țota, ce mă trăda, hurua, ra! Și ni te dava tine, ce-mi ginaze, imena, tău... Ვინც არის ეს ხალხო კაროჩე რო აუხსნა რა? ანუ ეგეთი რაღაცეები ზოგორიც აუთლასტია. ანუ მე იმენა სვეჩი არ მეშინია რა, მართლა ვამბობ თან, ღმერთს ვიცავარ. ანუ იმიტომ რომ აი რაღაც მონსტრები და რაღაცეები არასოდეს არ მაშინებდნენ რა. მაგრამ აი რაც რაც ყოველთვის მაშინებდა მე, ეგ იყო აი სულები და ეგეთი რაღაც მანეკენები და ეგეთი რაღაცეები მოკლედ რა. Ik mag naar daarmee wassen, wat mouw. We zijn zak miskoosje nog goed. Als er om arge gaan, trok was er haar. Rewa ze charge moeilijk, tamasje, sam tamasje. Da, sauer auto, dit ze maar leden, hoor aan roo aan u. Ga moch het wassen, zwer moest, rept, zwer chida. Kego ne bat, zwer chida, ai. Kego ne bat, karo, chero, ai. Ragazzi, ah! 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 Uh! Wilmen tracks ehli zamo martqi, to gavtsos khde kete gamopkhizlde. Eget ragazzi istis zadar miqavi. Moikhure kari. Nu khura megle, zugna. Iară, așa-mi bine șuls. Păi, mi-e ce mică-i. Ha, ce bizcă... Cam o că ne vii trebuie tamașo, ăsta mașii de tău, hură și eleba? E greu, tu leba, tău, hurua-t. Ii zodet, ha horror rezis gasa uzlasi ak da hururi, piru ali da me ori nazilic. Eci ui arau si... si angeri ot. Ei na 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 na. Elementi! A sami elementi mak! Nu este ghi gerhot... Oi!
Ami, gati, gati! They killed us! I'm in TP! The variants! You can't fight them! You have to hide! Where are you going to die, Malobo? From security control! Security control and main car! Damn shoot it, it's my own chemo! Cam adgili dar nu da tatu te o carocera. Ui, mi-e elemente mici de ba. Nu sunt ca mai greu, ai meru cur magazinane, pe ce o eg? Ce-a ce mulin o dat disimenea, tău am hela cații. Să-i tu dați amide. Nu uite ce-a pisi-pisi bucnea. Și-o ega. Oi? Oi, mi-a comerțat ce... Nicolas Cusmelida! Coba Habazi! Ce mica este ama și imena, am mis coșmare bia, agața e gete, ahol gata bici guarda o imena cerchide. Ua ime, șenide da botine imena! Ce era ahol gata da bori imena tau? Me oare suin suar, n-a bijoaru, ara ușii și șechin salu, seciui. I see. Merciful God, you have sent me an apostle. Guard your life, son. You have a calling. Vai, me? E suine șuli, uap și armaxu suinari, tău. E ca mi-ți bătra. Șuilo ce mă votan, ta mi-ți Ah, este security control, dar mii care bine de caușnă, dar dau tot de carucerea. Dar dam tot de bata, mă știu, vreau tot mânt carucerea, dar e gare. Ce ai zis, ho, imediat. Ca un adjust, mente bas? Pe ce mente bine, o gurmu că le stau anu. Și ei erau hepa, ho, contat mente, psa nu tau să gurda esconen. Ai menti mengun chiderti. Da, hei, am tenit mente bine, mă uclau, ce-mi rasiți, ahi, imena. Musați să-mi scoază zdia, n-am să chize ce. Save and exit. Cai, bazar iar a carce. Moglet, ca bătă nebătă bătă nebă. Rora mei ți-o detru. Am tamași zdit epizode. Să mei n-a gădat. Tamașeb. Ești tamași zan stresul de zan depresiul. Tamași iar. Ia caroce. Hohtebi. Ta n-a gădat ar mi dar un erul zi dame martos. Hohtebi ați sudat gauhtin ar agața egetire. Asta rău mei ți-o detru. Am tamași zi epizode. Hohtis patar patara da ideba. Ovul trei abat cu nitroid ramez rasem rau yegi khoda ek dghis atvis kalbotun reboda batonebo shebesebra sheba mokle da sheba kargi epizodebi gamovides kaoche am tamashis da ise vizav karoche ro uasrod didi ar iqos ra da plus videos martivi da da saidi tebeli iqos asrom didi mo boqurdghebistvis qabat kvetit mokle taus gaubtkhdi da gelodebi chemdeg videoshi peace